დავცხოთ? მიხეილ, შეგვიძლია დავცხოთ ლოკომოტივი და წამყვანი და ერთი წამი შეხვდრობას და სერიოზულად შეუდგეთ საქმეს. მიდი მაშინ. მოგესალმებით მედანეებო, გილოცავთ ახალ 2025 წელს, ავიც ყველაფერს კარგს გისურვებთ, მშვიდობას, ბარაკას, ჯანმრთელობას, კეთილდღეობას და აგერ სიტყვას ბატონ გიორგის გადავცემ და მოგვიყვება თუ რაზე უნდა ვისაუბროთ დღეს ბატონო გიორგი. მოგესალმებით მედანეებო, უერთდები მილოცვას, გილოცავთ ახალ 2025 წელს და თემა შევარჩიეთ ესეთი, რომ რაღაც სინებს. ბოდიში მორჩა. დაიწეროს და ამოჭრის რა. არა, ეგეც კაია, დაგროვდება რა გინდა, ჩვენ ვიღანა. 20 ხო რა მოხდა ხანდახან ასაკი მეშლება ხოლმე რა, 20 შეიძლება კაცო. 2025 უნდა მეთქვა. 2025 ჯობია. 2025 თან მოკლია, მაგრამ ხო და თემა შევარჩიეთ ესე შემაჯამებელი წლის ბოლოს თქვა რა გქონდა კოლექციის ნამატი, დანები რო გაგიზიაროთ და დანების ირგვლივ ვიტრიალოთ და ასევე ვისაუბრებთ თუ როგორ ვარჩევთ საერთოდ დანებს კოლექციაში და სამომავლოდ რას უმიზნებთ. ხო, შემდეგი მიზანში რა გვაქვს ამოღებული და ნუ ჩვენ საზრებს გაგიზიარებთ კოლექციის შესახებ. აბა მიხეილ, რით ხარ მოსული? მოკლედ, სანამ დანებზე გადავალ ოდნავ ვიტყვი ეს რაღაცას, რომ ანუ წინა ვიდეოებში ვთქვით ეტაპები აქვს რა დანების გატაცებას, თავიდან ყველაფერი გინდა, მე რაღაცებს ფილტრავ და მე დღემდე მიჭირს შელევა, ბევრ უაზრო დანასთან და მე მაინც რაღაცა ყველა დანა მიყვარს რა და ამიტომ ძალიან გამიჭირდა ამორჩევა. წელს დაახლოებით სადაც 30-მდე დანა შევიძინე და ნუ კიდე რაც ნაჩუქარი არ შეიძლებაო. აღიარებ რომ უაზრო დანები გაქვს. კი, ბევრი ძალიან ბევრი. ბატონო, წინაზე სხვანაირად მახსოვდა ეს თემა და ძალიან ბევრი, მაგრამ ეგ მაინც მიყვარს ის დანები. კაი, დავიწყეთ პირველი. და ეს არის სოგი, რა ვიცი თუ ვინმე მარიცით, Studies and Observation Group, ამერიკული კომპანია, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში იაპონელი კაცის კიკუ მაცუდას დიზაინით შექმნილი მოდელია. სოგ კიკუ არის ფიქსიც, დასაკეთს აქვს თავისი მოდიფიკაციები. ეს კონკრეტული არის Creo CTS XHP-ზე და რა ვიცი კიკუ მაცუდა არის იაპონელი ოსტატი, რომელიც ტაქტიკურ დანებს აკეთებს, რომლის გრინდებიც არის ჩემთვის ძალიან საინტერესო და ნუ არ ვიცი ეს პატარა ბულდოგი ძალიან მინდოდა რომ მქონოდა წითელი ფერი და ძალიან გამიჭირდა წითელი ფერი შოვნა, იმიტომ რომ სერიულად არ გამოდის ესე წითელ ფერში და ეს არის რაღაცა არ ვიცი მეხანძრეების თუ რომელიღაცა მოკლედ მის საპატივსაცემულოდ გამოშვებული მოკლედ რა და აბა ერთი შე რა არ მოგწონს ეგ ვითხარი ამ დანაში რა. აი გულით გისმენთ ეხლა და ხო არის ხოლმე მომენტები რომ აი მქონია რომ თქვა რაღაცას ადგილზე რო ხარ მისული და თქვა პატარა ისტორიას მოისმენ და ის ადგილი უფრო საინტერესო ხდება და მოიხილები ხოლმე. გულით გისმენთ ეხლა ამ დანაზე და რაღაცა ვერ მომაწონე რა. მაინც მივიდე შენ დანაზე. მივალთ, მაგრამ ანუ შენ მოგწონს ეხლა ამაში კიკუ მაცუდა. ძირითადად მაგის ირგვლივ. აბა, იმიტომ რომ მე პირდაპირ გეტყვი რომ გავიგე საერთოდ ამის არსებობის შესახებ. საერთოდ არ ვიცოდი რა იყო კიკუ მაცუდა. კიკუ მეგონა დათა თუთაშხიას კიკუ. და ანუ ეს დანა როდის მერე მომეწონა გეტყვი რა. ეს Dutch Bushcrafts ბიჭები რო არის ჰოლანდიელები, მაგათთან უყურე. მერე უყურე კიდე ერთი რუსი ტიპი არის, რომელიც ტესტავს ასე ვთქვათ დანებს. უბრალოდ დამაინტერესა, ხელში დავიჭირე და მე პირადად, ანუ აი ხელში დაჭერიდან დამევასა და შემეყვარდა ეს დანა. ანუ Benchmade-ის მაგალითად აქსისთან შედარებით, ანუ ჩემთვის აი ეს სიუხეში უფრო საკაიფო არის და ნუ რაღაცა სიძლიერის განცდას მაძლევს და ამე რა любовь с первого взгляда რა დაგვემართა რა. მე გავიგე უკვე კიკუ მაცუდა. კაი, გეტყვი ახლა რა. თუდან არა, კაიდან არის, მაგრამ კოლექციაში რო დავდო რაღაცა უნდა გამოვარჩიო ძალიან და
ვერც ერგონომიკით ვერ გამოვარჩე, რომ ხელში რაღაც სიამოვნებას მანიჭებდეს. ვერც მექანიკით, ვერც სოგის მიერ შესრულებული ხარისხით, თქვათ ეს როგორ გადმოგვცა ეს კიკუ მაცუდას ნამუშევარი და კიკუ მაცუდაზეც არ ვიცი ეგეთი ბევრი რომ რაღაც მაგხელა პატვის წემდი. მე მაშინ რა ქვია, ბლეიჩო 2007-ში საუკეთესო კოლაბორაცია სოგს და კიკუ მაცუდას ჩაუწყვიათ რა ეთყობაში ორის გთამიმის სუყველა და ბატონ გიორგის ვერ მოაწონეს. ეს იყო საუკეთესო კოლაბორაცია. კი ბატონო. კაი. ანუ ეგ ჩვეულებრივი თემა არის. всё, არაფერი ხო გავიარეთ. არაფერს არ ვიცი და არის, просто კოლექციაში არ დავდები. დანარჩენი ხო რა კიკუა რა. კი ბატონო. მე ხელშიც არ დავიჭერდი ერთ-ერთ დანას, რომელზეც ეხა ბატონი გიორგი ისაუბრებს. წავედი. არა, მე ორიდან თორე მოსული და. აი, გავაგზავნე. კი ბატონო, მოკლედ ვიცი რა არის, როგორ გითხრა რა, ეხა დღიდან გაცნობისა ვიცი რომ ბევრ რაღაცებზე არ ვეთანხმებით მე და გიორგი ერთმანეთს და მთელი მუღამიც ალბათ ეგ არის და არაფერი აქ არაბუნებრივი არ არის რა. ასევე თქვენ შეიძლება რაღაცა მოგწონდეთ რაღაცა არა, მაგრამ მე როგორც ყოველდღიურ პატარა საჩიჩქრ და ისეთ უხეშად გამოსაყენებელ დანად გირჩევთ სუყველას. შემდეგი დანა, რომელიც აბსოლუტურად არ იყო ჩემ ასე ვთქვათ ბუნებასთან ახლოს, მაგრამ რაღაცა სასწაულად შემიყვარდა, ეს არის მაქსეისი. იგივე მანამ Midnight Cat Studio ერქვა, სანამ მაქსეისი გახდებოდა და აი ესეთი slip joint-ი, Beetle S-ი, რომელსაც აქვს აი 1, 2, 3 და 4 მაგი გაჩერება, ანუ ფაქტიურად 4 მაგი დეტენტი თუ რა ვიცი, ეს არის უწვრილესი დაშვება, ან ძალიან მჭრელი დანა, არ ვიცი, საოცარი slip joint-ი არის, ძალიან მიყვარს ეს დანა რა. გეტყვი რა სხვაობა არის ჩვენი კოლექციის ხედვაში მაშინ რა, ეხლა მივხვდი. შენ აგროვებ ბევრ დანას. და მე არ ვაგროვებ ბევრ დანას რა, მე მაქვს ძალიან ცოტა დანები. შენობაში კოლექციაში შეიძლება მქონდეს 15-20. საერთო არც არაფერი არა. არა, ხო და ანუ კაიდანა არის ძალიან, მაგრამ ნუ კოლექციაში ვერ ხედავ რა, კოლექციაში რო დავდოთ კაიდანა არის. მაგრამ გითხრა არ გამოვრიცხავ რომ რაღაცა პერიოდის მერე პირობითად, როდესაც შავთვლი რომ დაუშვათ რაღაცა კონკრეტულ აი მე რა მუღამებიც მაქვს რა, იმაში არ დამენანება და შევძლებ რომ თქვა აი მინდა გუსტავო ჩეკინის ყიდვა, შეიძლება გადავყარო ყველაფერი და ეგეც ბუნებრივი მომენტი მგონია რა, ანუ ასე რომ ნუ თორე დანა მაგარი არის. საერთოდ არ ვეძებ მაგ თემაში, მე ვიცი შენი კოლექცია და კი ბატონო. კაი. ნუ ცოტა დავათხილებდი ამ დანას რა. და არს თვითონ? არს ხო, ძალიან თხილი არის. თუ გამოჩდება. ხო, მე აი მაგ პირიქით რა, ზუსტად ამის ტარის სისქემ რაღაცა სხვა ასოციაცია მომცა და თხილი არის. ალბათ 2 და 2 ან რაღაც ეგრე. კი, 2-ია. ხო, 2-ია. აი მასაც ცოტათი დავუთხილებდი და მე ჩემთვის უფრო მომხიბლელი იქნება, თუმცა ხო, ჩემთვის უკვე გაიქნებოდა ძალიან ისეთი რაღაცნაირი ევროპული slip joint-ი და მთელი მუღამი ეგ აქვს რომ სკელეტარი დამევასა. კარბონი ულამაზესი აქვს. კი, და ტიტანის ბოლსტერი და რა ვიცი შესრულება და ძალიან საკაიფო დანა არის თავის ბიუჯეტში არღებს 20 ლარი. კაიდანა. კი ბატონო, გადადი შემდეგ დანაზე ხა შენ. თუ ეცაც გოჩვენებდი 2 არა, გისმენ ყურადღებით, იმიტომ რომ ძალიან კრიტიკულად მინდა რომ მივუდგე და აბა აი მოვისმენდი, აქამდე არ გითხოვს ეგეთი კრიტიკული აზრი ამ დანებზე რა და ცოტა გაისეცო, გაკვირებულიც ვარ. მე მეგონა რომ მოგწონდა აქამდე ჩემ. არ მომწონს. აი ნუ პირველი იმუტრიალებთ იმის ირგვლივ რომ ბოლო ნამატი რა იყო კოლექციაში რა. კი. ეს არის სერგეი შიროგოროვის, ნუ მაშინ ალბათ ტაბარგანიც არ ერქვა, არის ტაბარგანის პროტოტიპი. ტაბარგანი მოდელზე კიდევ ვისაუბრებ. ნუ კოლექციაში რატომ აქვს ახლა ეს ბევრიდან არ მოხსნით და ერთ-ერთი ეს არის. ნუ ჩემთვის ეს რაღაცა ისტორიის ნაწილი არის, მიხეილ, ჩემთვის შიროგოროვი სერგეი არის ამ დროის დანების ინდუსტრიის თუ ხელოვნების თუ აი კომუნიტის ერთ-ერთი უდაოდ წარჩინებული და ნიჭიერი წარმომადგენელი და ეს არის მისი ეგრეთ წოდებული გარაჟის პერიოდს რო ვეძახით ხოლმე, იმ დროინდელი ნამუშევარი არის, ანუ
ჩათვალეთ, რომ თითქმის რაღაცა ხელსაწყოების გარეშე ადამიანი აი გარაჟში რო აწყობს აი ესეთ მაგარ დანას. მექანიკა. ბავშვობის ნახატი შეგაწყვეტინებულში 9 წლის რო იყო რომ დახატა რა დაჯლაპნა. ეხლა გაიყიდა 35 მილიონად. ხო. დაახლოებით იგივე ასოციაცია არის ჩემთვის რა და ესე ძალიან ძვირფასი არის, ორი აზრი არ არის, იმიტომ რომ ნუ აქიდან იწყებდა ის ადამიანი. კი, ანუ თვითონაც ვერ გააკეთებს ესეთ დანას რომ მოინდომოს ეხლა, იმიტომ რომ ეს არის ისტორიის ნაწილი და ეს უკვე ჩაბარდა წარსულსა და მე ბევრიდან არ მაქვს ესეთი სიმართლე გითხრა რომ რაღაცა ესეთი დიდებული ოსტატის რაღაც ისტორიის ნაწილი გქონდეს და შესაბამისად ფორმაც მომეწონა, თვითონ დანაც მომეწონა, ანუ გამართული დანა არის. იმ დროს ნუ ბენჩმეიტს მოპარა აქსის ლოქი და მე უკვე ცოტა რო გაიზარდა, მე უკვე შეეშვა ამას და მიატოვა. არად ესეც მომწონს. შენ არ ვიცი რას ვთქვი, მაგრამ ესეც მომწონს, ხო რა, ანუ ასეთი დიდი ხელოსანი, რომ იმ დროს ხელში რაც მოხდა ტექსტოლიტი აქვს გამოყენებული ტარზე, ლაინერებზე ტიტანი აქვს გამოყენებული და იგივე ლაინერების მასალისაგან აქვს კლიპსა გამოჭრილი და ესე ვიბრეცილი მობრეცილი და 12 MF-ი აქვს გამოყენებული დანის პირზე. ხო და რუსული D2 მოკლედ. ხო, რუსული D2. შესაბამისად ამ დანამ დაიმკვიდრო ჩემს კოლექციაში ადგილი. ფუნქციურადაც რო ვიყენებდი ამ დანას, ანუ რო ვაპირებდი გამოყენებას, მე სიამოვნებით ამ დანას ჩავიდებდი ჯიბეში და ინსტრუმენტადაც ძალიან გამართული არის და გამოვიყენებდი. მიდი ახლა. მოკლედ, ეხლა პირველ სპეციალურად ამოიღო ის ექსპონენტი, რომელსაც ანუ აქვს ისტორიულად ისეთი მნიშვნელობა, რომ ეხლა ამის ასე ვთქვათ კონკრეტულად აი ამის კრიტიკა არ მინდა რა. მაგრამ აი მეორე დანას ახლა გვაჩვენებს და მეორე დანაზე ვიტყვი ყველაფერს. მანამ აგერ ახლა მინდა ერთი ეს არ არის არანაირად კოლექციასთან კავშირში, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი ბოლო შენაძენი არის, რომელიც ძალიან შეგნებულად შევიძინე და ძალიან საინტერესოდ ასე ვთქვათ გამაკვირვა ვოსტიდი ჩინური ბრენდი, რომელიც დაარსა ადამიანმა, რომელიც მანამ კაიზერში იყო ასე ვთქვათ, წამყვან ერთ-ერთ პოზიციაზე და აბა ბევრი თქვენთაგანი ალბათ მიამსგავსებს ძალიან ბენ პიტერსის Baby Bunters და ნამდვილად ვერავინ ვერ უარყოფს, რომ ძალიან გავს, მაგრამ პატარა განსხვავებები, რაც ამ Baby Bunters და ამას შორის არის, ამ შემთხვევაში ანუ ეს არის ალბათ ლუკა მოახერხებს და ორივეს ფოტოს ერთად სადმე ჩასვავს და შეხედავთ, ანუ მე აი ძალიან მომწონს ეს სხვაობა, რომ ეს დაწვრილება რაც არის, აქ ჩოილი უფრო დიდი არის, ორი ჯიმპინგი, აი ჩვენ ასე ვთქვათ კანონმდებლობასთან ნამდვილად არ ვარ დარწმუნებული, რომ ჯარიმას დაწერენ თუ არა, მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს, რომ ძალიან უნდა გაუჭირდეს სამხარაულის ექსპერტს აი ამ დანაზე ცივი იარაღის. ნუ Baby Bunters-ზე აქვს დაწერილი სამხარაულს არა, შესაძლოა საექსპერტო კრიმინალისტიკურ დეპარტამენტს, რომ Baby Bunters არ არის ცივი იარაღი და ესეც იმ პარამეტრებში ჯდება და მაგ ლოგიკით, ნუ ეს არ უნდა იყოს. და შვედური ფოლადი 14C28N და წეღავს საუბრობდით მე და გიორგი ზოგადად ფოლადებზე საუბარი რამდენად მიზანშეწონილი და კორექტული არის ჩვენგან, იმიტომ რომ იდეაში არც ერთი არ ვართ მეტალურგი, მაგრამ მაინც ვთვლი რომ რაღაცა გასაგებ ენაზე ალბათ შევძლებთ რომ მოგახსენოთ 2-ზე სიტყვა და სავარაუდოდ მე ვთვლი რომ ესეთი ფორმატით დავიწყებთ რაღაცა შედარების ფორმატს გავაგზავნებთ მომავალში პირობითად თქვა 14C28N-ს შევადარებთ VG10-ს მაგალითად და აი რაღაც ამდაგვარი პრინციპით მოკლედ პირობას არ დავარღვევთ და ფოლადებზეც ვისაუბრებთ. ეხლა უბრალოდ გეტყვით, რომ ბიუჯეტურ სეგმენტში ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი არის 14C28N ფოლადი. ვერაფერს დავამატებ, მე ხელ ცოტა ხანი ვატარებდი ჯიმით. დიდი ხანი არა. ხო? კი ბატონო, არა, მშვენიერი დანა არის. ნუ ადრეც გვითხოვს რა, პატარა დანების გაკეთება ძალიან რთული არის რა და პატარა დანა რო გააკეთოთ ან ისეთი რომ ფუნქციურიც იყოს და ფიჯეტადაც ნორმალური იყოს, ეგ უფრო რთული არის და ამ შემთხვევაში მე მგონი ყველაფერი გამოუვიდათ. Baby Bunters-ი ორივე მომწონს. არა, მეც ორივე მომწონს, უბრალოდ ის განსხვავება ფასში ზუსტად რა, ანუ იცი რა არის, როდესაც ბიუჯეტურზე ვსაუბრობთ, იქ უკვე $20 ანუ თემაა რა. კი ბატონო, და ძალიან დიდი პატივისცემა, ასე ვთქვათ, კიდე შეფუთვით. არა, კარგი და ეს შეფუთვა, ანუ მირჩევნია, მოკლედ. ძალიან კაია.
ამ თანხაში მაგრად ჩაატიეს. სიმართლე გითხრა, ისე ძალიან კაი მოდელი არის. უბრალოდ რაღაცა იგზნობა, რომ რაღაცა ხარისხი აქვს დაბალი. ფასთან გამომდინარე იდეალური არის. აი ეს რო ვთქვათ, უფრო მაღალი მასალებით იყოს ხარისხის და უფრო კარგი შესრულებით იყოს, ალბათ უკვე რა რას გულისხმობ მოდელში ჩავ მექანიკას? ნუ ტარში რაღაცა გზნობ, რომ აი დანა რომ მიჭირავს, რაღაცა უბრალოდ დანა მიჭირავს ხელში. ხო არის რა ეგ ემოცია რა, რომ გავსრა დანა. ამაში სხვა ემოცია მაქვს, ხო იცი რა ემოციაც მაქვს. ახლა ესე გაანებ გამასტავე. არ მეტახები. კაი, ხო რა. ბატონო, ანუ მე მინდა რომ ხნელავ თქვათ რა, ანუ მე მგონია რომ იაფირო ღირსშენ რაღაცა ემოცია არა რა სიძახი რა შუაში, აი მაგალითად ბეიბი ბანტერსაც მე ვერ ახვდები რატო არ აკეთებს ვინაიფი. აი რო გააკეთოს თქვათ უკეთესი ხარისხებით, აი კარბონით რო იყოს თქვათ იქ ცოტა მექანიკაც უკეთესი იყოს, ფულაც უკეთესი, იმას აუცილებლად უკვე ავიღებდი რა. ეხლა ბეიბი ბანტერი არ მაქვს მე თვითონ, მაგრამ აი უკეთესი ხარისხებით რო იყოს, აი აუცილებლად უფრო რა თქვი, ფასიდან გამომდინარე, არა მგონია მე ხელი. ხო, ნუ ეგ ემოცია მაქვს რა და ეხლა. ხო, არა, გასაგებია, ხო. ფასიდან გამომდინარე არა რა. შეიძლება ბევრად. ხო, ფასიდან გამომდინარე რაღაც უბრალოების ის მაქვს რა. კაი. გადად დანას. შენ ამდენი დაგჭირა? ერთი. ხო, კაი, გადავიდეთ მოკლედ. ეს არ არის ბოლო ნამატი, უბრალოდ წყვილში წამოვიღე, იმიტომ რომ ბოლო ნამატი დაკავშირებული არის ამასთან. ხო და არ ვიცი, ყველა თავისებურად აგროვებს რა ამ დანებს რა და მე დანებს ვაგროვებ ისე რომ აი რაღაცა სახელოსნოში რომ მოხდება ხოლმე ჩემთან, ან რაღაცა ვიღაც ადამიანი მოიტანს, რაღაცა აი ვერც ვიხსენებ ბოლოს როდის ვიყიდე რომ თქვა აი რაღაცა დანას ესე ვეძებდი განსაკუთრებულად და ჩაუჯექი და რაღაც და სულ ისე ხდება ხოლმე რომ რაღაცა თანები ხვდება თვითონ ჩემთან და ეგრე ვაგროვებ კოლექციებში. დანარჩენი ახლა ეს რომ მქონდა სულ მქონდა ინტერესი რომ თქვა აი აქედან უკვე რო ააწყო კომპანია და უკვე მოდელი რო გააკეთა აი ეგეც მქონოდა ცალკე ამის გარეშე ახლა ამდანას არ ავიღებდი მიხეილ ახლა შენ რა კრიტიკულადაც არ უნდა შეხედო ახლა ამის გარეშე ამდანას არ ავიღებდი მაგრამ ის რომ მე უკვე ისტორიის ნაწილი მაქვს ეს პატარა და აი იქიდან რომ აი აქამდე მოვიდა და ეგ უკვე ჩემთვის მნიშვნელოვანი არის პლუს ის არის რომ შეიძლება ბევრს გეცნობოდეთ ეს მოდელი რა თბილისში ძალიან გავრცელებული არის ტაბარგანი აი ჩვენთან გასალესად მაგალითად ერთი 100-ი მაინც ექნებათ მოტანილი რომ ეს მოდელი რომ შიროგოროვის გაგვილესეო რა და ორიგინალი საქართველოში ეს მოდელი არ შემხვედრია მე ხო და ჩემთვის განსაკუთრებული ემოციას იძენს რომ ეს რაღაცა პატარა ნაბიჯი მაქვს და იცი შენ მე გაგიზიარებ სხვა შიროგოროვებიც მაქვს და საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე რომ დანებს ვაგროვებ რა ეგრე გამოვიდა რა დანას რას უწუნებ? რაც შეეხება ტაბარგანს პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ როგორც დანა და როგორც ინსტრუმენტი არის ძალიან კარგი ინსტრუმენტი. ვუწურებ ამ კონკრეტულ მოდელს იმას რომ ნუ თავისთვის მე ამ ხელათანხას ამაში არ გადავიხდი. ანუ არც ეს ჯიათი არ მაძლევს იმის განსხვავებას, რასაც ფასს უნდა ითქვას, ხო? კი ბატონო. ასევე ნუ მე არ მიყვარს თუ რაღაცას განსაკუთრებულად მინდა და საკოლექციო თუ არ მიყვარს ლაინერები რო ჩანს. ანუ ჩაძერული ლაინერი მირჩევნია და შიროგოროვის იმდენად მომწონს სხვა მოდელები, რომ რა ვიცი, ხა შენი მუღამი მე მესმის. იმიტომ რომ რაღაცნაირად შეიძლება ისეთ სისულელეზე მქონდეს მუღამი, რომ რა არის გასაკვირი ტაბარგანზე მქონდეს კაც მუღამი, ანუ ახლა დანარჩენი ყველაფერი ხუმრობით იყო ნათქვამი, ჩემი დასაწუნი ამდანას არაფერი არ ჭირს, მართლა ძალიან კარგი დანა არის, ეს კონკრეტულიც რა, ანუ არ არის სულ ახალი არის, უბრალოდ არის უკვე, რა ვიცი, რამოდენიმე წლის წინ გამოშვებული. 2010-ში არის გამოშვებული. დიდი ხანია ეს მოდელი აღარ გამოდის და ახლის შოვნა, ეხლა ეს ახალი არის, საერთოდ უხმარი არის, ეგეთი შოვნა საერთოდ როგორ ვიცი, M390-ზე აქვს გამოშვებული. ეს მოდელი არ მახსოვს M390-ზე. მაქვს ნანახი ხო, M390-ზე მაქვს ნანახი და ეს 35-ზე არის და აი ეხა შედარება არ ვიცი ეკრანზე რამდენად აღქმადია, მაგრამ აი არ ვიცი ხელში დანას რო უყურებ, ნუ მართლა საიდან სად მივიდა ადამიანი ძალიან ისე უყურებ რა აი ჩანს ნალესზეც კი ჩანს ხო ვერ გადაგილესია არა ხო და
არა, თავიდან ვეტყობოდა კოჭებში რომ კაი ხელოსანი იყო. კი, არა, კაია რა სასწაული ხელოსანი. ახლა ეს როგორ აღმოჩნდა ჩემთან, ახლა კაი კოლექციონერი იყო ჩემთან მოსული, გავიცანი ცოტა ხნის წინ, ეს დანები რომ გაუზიარე ჩემი, ესეც რო ვანახე, უთხარი რომ თქვა ამის თემაში ტაბარგანსაც დავიმატებდი მეთქი რა და ადამიანმა მოიძია და გამომიგზავნა. ხო და ეს საინტერესო ისტორია, მიხეილ, ეს კონკრეტული 1-5 ლუთში არის გაცვლილი. ისტორია ამის ძველი მეპატრონისაგან არის ის, რომ დანა მოეწონა რა, მაშინ ის თვითონ შიროგოროვი ის იყო, რომ არავინ არ იცოდა საერთოდ რა ესე რა და დანების მოყვარული არის ეს ვისგანაც ავიღე ეს დანა და დაინახა, თქვათ, სვავდნენ. მივიდა, დანა დაინახა, მივხვდა და რა დანა არისო კითხავ და ესე არისო, შევიძინოთო რა, სერგეი არის შიროგოროვიო რაღაც დანებს აკეთებსო. ხო და ხო არ დათმობთო, ხო არ გაყიდითო რა და სვავდნენ და არა გაყიდოთ, არ გავყიდიო, 1-5 ლუთს მოგვიტან თუ მოგვიტან დავგვითმობთო. ხო და ესე არის. მაგარია, ძალიან მაგარია, მაგდაგვარი ისტორიები ათბობს რა. ხო, ანუ იმ დროის არის, რომ საერთოდ არის ცნობილიც არ იყო რა და ცნობადი არ იყო რა ეს ადამიანი რა. ხო. რა ვიცი, ეხლა სანამ ჩემ დანაზე ვისაუბრებ, ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ რა. რომელიც საერთოდ არც საკოლექციოში, არც იმაში რაღაცა განსაკუთრებულ სიტუაციაში შეიძლება ბატონი გიორგისთვის არ ჩდებოდეს, მაგრამ მე ვიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მაგარი დანა. ესე იგი, ამ მოდელს, cold style-ის ამ მოდელს ქვია mini touch bowie. და მინდა ავხსნა, რატო ვთვლი, საიდან მოვიდა და რატო შემიყვარდა ეს. მოკლედ, მინდოდა დანა, რომელიც აუცილებლად ხელზე ჩამოსაკიდებელი იქნებოდა, 100 გრამამდე იქნებოდა, წონა, წვეთი გამოკვეთილი იქნებოდა, რომ ანუ გასაღაი, რა ქვია მაგას, მეშოკი ქართულად როგორ არის, ტომარა რა. ანუ აი ცემენტის და იმის ტომრებისთვის რა, იმ კონკრეტულ მომენტში მჭირდებოდა რა, რაღაც ქვიშასთან მქონდა რა შეხება რა და არ ვიცი, მე ამ დანამ მასი ამოვნა. უმარტივესი 8 ხრომით არის ფოლადი, მასათის მეტი არაფერი არ მეხმარია და აი, რავი, ერთი შეხედვით ხო სულ ახალს გავს. კი? აი, რავი, მინიმუმ 1-300 მეშოკი მე მაქვს ამით დახეული. კაი. ხო, არ ვიცი. ეხლა ეს რატო ჩავთვალე, რომ ღირსი არის, რომ მე ამდენას არ შეველევი, ეს გვეჭველი მექნება, სანამ, რა ვიცი, რამე არ მოუვა და მივაჩნია, რომ აი ეს რაღაცა კონკრეტული ამბები და კონკრეტულ სიტუაციაში რომ გამოგადგება ნივთი, ის გიყვარდება რა. ანუ ხო რა ვიცი, შეიძლება მართლა ვიღაცამ რომ ითხრას რომ რაღაცა მაგარში გაგიცვალო, ეს კონკრეტული არ გაუცვალო. შეიძლება ვიმაიმუნო ვიყიდო სხვა და ის გაუცვალო, მაგრამ ამას არ გაუცვლი რა. არა, ძალიან კაი დანა არის და ბევრს ურჩევ ხოლმე რომ დანიშყიდოს. რა ის ესენი 75 ლარიღის დაახლოებით და რა ვიცი, მე უფრო ცოტა მახსოვს. არა, ეგრე არის, მაგრამ არ ვიცი რა, ღირს ბოლო ლარამდე full ტანგი ძალიან საკაიფო რაღაცა არის რა. ესე ლირიული ჩანახვევებით და ჩემი დანა, რომელიც მარტო, ასე ვთქვათ, იმიტომ შევიძინე, რომ ეს ადამიანი, ვინც შექმნა, ასე ვთქვათ, ეს დანა, არის ძალიან ჩემთვის საპატივსაცემულო პიროვნება. საკმაოდ ბევრი მაქვს ლეს ჯორჯზე, ასე ვთქვათ, წაკითხული. და ლეს ჯორჯის და პროტეკის ეს კოლაბორაცია როკიაი custom series ჩავთვალე რომ უნდა მქონოდა რა ანუ ტარი არის ალ ბრონზ ქვია ანუ ბრინჯაოა რაღაცა წინაზე მაქვს ამაზე ნასაუბრები შემეშალა და ეს არის რაღაცა პროტეკის დაპატენტებული რაღაცა კლიპსა გვაქვს ტიტანი ავტომატური დანა S35 ვიენზე პოლადზე mother of pearl-ის ჩანართი და ნუ თავარი კაცი ამ შემთხვევაში არის ლეს ჯორჯი ადამიანი რომელიც არის უდიდესი გამოცდილებით სამხედრო ლოგისტიკაში ანუ ძალიან ბევრს გონია ლეს ჯორჯი რაღაცა სპეცნაზელი და ასე შემდეგ არაფერი სპეცნაზელი არ არის მაგრამ სერიოზული საქმეები აქვს ნაკეთები მოკლედ ამ ადამიანს და იმაჩნია რომ ძალიან კარგ დანებსაც აპროექტებს. როკიაი დიდიც და პატარაც ძალიან მიყვარს და ვიცი რომ პატარასაც შევიძენ აუცილებლად რა. ოჩახ მიხეილ ეს კაი დანა არის. რატოა ეს კაი დანა? რითი ჯობია ეს დანა რომელიც კუპუს მაქსეის? ხო. მაქსეის ხო გითხარი.
სკელეტარი აქვს და მაინც ის არის რა გასაგები. მაქსეისია რა. გასაგები. ჩვენ მაგას ლეს ჯორჯია. მაგას ჩვენ ვერ შევთანხმდებით, მაგრამ ნუ გეთანხმები რომ ლეს ჯორჯი არის მე ძალიან დიდ პატივს ავცემ და შენ იცი რომ პროტეკიც ძალიან მაგრად მიყვარს. ძალიან. და მაიკროტეკზე პირველად მეტად მიყვარს და რაღაცა ცოტა გულისწყობა მაქვს ხოლმე ცოტა დაუფასებლები არიან ლეს ჯორჯიც და პროტეკიც საქართველოში. თუმცა მგონია რომ ეგეც დროის ამბავი არის, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარ დანებს აკეთებენ. მაგალითად ახლა მაღაზიაში ლეს ჯორჯი ერთხელ მოქვს ჩამოტანილი, იმიტომ რომ ნუ არ არის პოპულარული რა. თუმცა ჩვენც გვიდევს ერთი წალი და ძალიან გული მწყდება ნამდვილად. არა და ძალიან კაიდან არის. ნუ ეს მართლა კაიდან არის. კარგია. მოკლედ გადავედით ალბათ იმაზე თუ რა გვაქვს მიზანში ამოღებული. ხო? აბა მე თქვა? შენ ერთი გაქვს და მეორე. ხო, ნუ მიზანში ამოღებული თემა ისიც იყო, რომ თქვა როგორ ვარჩევ დანებს და რის მიხედვით ვარჩევ დანებს რა და მთლად ესე ჰაერზე რო მელაპარაკა მაღაზიიდან ესე უცებ რო გადავხედე, იქიდან ავარჩიე დანა თქვა რომ უყიდულობდი ახლა ამ მაღაზიაში, რომელდანაც ავიღებდი ახლა ის თანხა რომ მქონდეს ახარჯი შეიძლება არ ამეყო და თქვა რაღაცა გამომეწერა სხვა მეყიდა და თქვა რიგითობით სხვას მეყოლდი, მაგრამ ნუ ამ კონკრეტულიდან სანიმუშოდ შევარჩიე ძალიან მაგარი დანა ძალიან სპაიდერკო სტოვპაიპი. ნუ საოცარი დანა არის. ნუ პირველ რიგში მომწონს შინაარსი რა, ისტორია, სხვა ემოციები არის ეს ყველაფერი და ეს დანას ამ დანას რო უყურებ, მახსენდება მთელი ის ფილმი და მე იმის უკან ეს მთელი რაღაც რეალური ისტორიები, რომელიც რაღაც წარმოდგენაში მაქვს. ბილზე ბაჩერ, ბილი, ყასაბი, ნიუ-იორკის ბანდები. კი. და ძალიან მაგარი შესრულება, ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო როლი დენიელ დეი-ლიუსის. მე ძალიან მიყვარს მაგ. ხო, ჩავიგდეთ ბატონო ლუკა ამ ნაწყვეტსაც. ბატონი. თავის ნაჯახით რა მაგრად ადგას იქ. ხო. ხო და იმის მოტივებზე აქვს შექმნილი დეივიდ რიდბომს, აი ესეთი დანა შექმნა, რომ იმის მოტივებზე არის და მთელი ის რაღაცა ისტორია, 2 საუკუნის წინადელი მერე ფილმი, აი ესე გააერთიანა ამ დანაში რა და ეს დანა რომ აქვს, ნუ რაღაცა იმ ისტორიის კიდე პატარა ნაწილი მიჭირავს და ეს მოდელიც დაუფასებელია და ძალიან მაგრად ხდება გული. აი მართლა მაგარი ტიპია რა. ეს არის ერთი მაქვს ჩამოტანილი ძალიან დიდი ხნის წინ და იმის მერე ნუ დევს და დევს. აი ჯუნგის ტაივანის ქარხანა არის, ანუ შესრულება არის ძალიან კარგი, ანუ აი ეს კლიპს ან მოკლედ რა, ანუ ძალიან კაი ტიპი არის. ნუ შესრულებაში ერთადერთს ვისურვებდი რომ სუხარის რაღაც თარგმანი მოვიფიქროთ მე რა და სუხარი რო ქონოდა, ნუ მაგას ვისურვებდი, თუმცა არანაირად არ იწევს ჩემში იმ ემოციას, რომ რაღაცა წუნიდან ნაკლია აქვს, რომ რაღაცა აკლია დანას. პირიქით იმდენად მომწონს, რომ აი მაგ ყველაფერსაც საერთოდ არ ვაქცევ ყურადღებას. და პლუს კიდე ალბათ დასაფიქრებელია ცივი არაღი არის თუ არა ესეც. კი ბატონო, აკაც გაჭირდება. ნაჯახია რა. აი ეს ის შემთხვევა, როცა ვთანხმდებით ორივე, იმიტომ რომ გენიალური დანა არის. ნამდვილად. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რამოდენიმე დანა არის, რაც მართლა მაქვს მიზანში ამოღებული და იმ 3-4 დანაზე მაქვს ლაპარაკი. ამ წუთას იმ 3-4-დან ერთ-ერთი აქ არის ჩვენთან მაღაზიაში და გადავწყვიტე რომ გაჩვენოთ. ეს არის ლეონმას დიზაინი, მოდელს ქვია ჰოუკი, რომელიც თლიანად არ ვიცი, ესე ვიზუალურად ძალიან ვამსგავსებ, სახელიც მაგიტო ქვია კორს რა მთლიანად, არ ვიცი, ძალიან კარგად დახატა ეს დანა ლეონმამ. ძალიან მომწონს კლიპსა, ჯიბეზე ეხლა ამ წუთას არ ვიცი, ალბათ ვერ გაჩვენებთ, იდეალურად ჯდება. ანუ აი რაღაცა ძალიან დახვეწილი ღრმა კლიპსა აქვს რა. ტარზე ფრეზირებები, ნუ აი ამ დანასთან მაქვს ასოციაცია, რომ აი რაღაცა ძალიან საყვარელი, აი რა ვიცი, ჩემ პატარა ძაღლს რო ვეფერები და რომ მიყვარს, აი რაღაცა ეგეთი ტიპი არის რა და ჰოუკის ბიუჯეტური მოდელიც არსებობს, CRKT უშვებს უბრალოდ ის ასისტით არის და არ მიყვარს ასისტები და ამიტომ ვთვლი რომ ეს კონკრეტული არის რეიტის ქარხნის გამოშვება და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდხანს ასე ვთქვათ გამყვება თუ მოვახერხებ შეძენას. თუ ვერ მოვახერხებ კიდე რა ვიცი, გირჩევთ. მიხეილ, ეს ის შემთხვევა რომ დანაზე შემოცვლევინი აზრი.
ნუ გეტყვი რა თუ თავიდან რო ჩამოვიტანე ეს მოდელი მაშინ იმ ტალღაზე ვიყავი რა ხო არის ხოლმე რაღაცა ფაზები რა რომ იმ ტალღაზე ხარ და რაღაც ძალიან ხარისხიან დანებზე და ძალიან ყველაფერს რო დეტალებს დავდებდი რა და ეხლა მაგან ცოტა გამიარა და აღარ ვაქცევ ანუ რაღაცა იდეალური სტებნაში არა ვარ და პატარა რაღაცეებზე შეიძლება უფრო საინტერესოც იყოს და თავისებული ხასიათი აქვს რა. ნუ სულ თავიდან არ მომეწონა ამის ლაინერ ლოკი და უბრალოდ ფრეიმი. არ მომეწონა, რაღაცა ძალიან მეუხეშა. თუმცა იმის მერე შენ რაც ეს დანააკე ცოტა სხვანაირად შევხედე, ეს ფრეიმიც რაღაცა თავისებურ ხიბლს ძენს ჩემთვის და ნუ დანა მართლა საოცარი არის და ლიონგმა სიმართლე გითხრა შენ შემაყვარე და დამაფასებინე უფრო მეტად. მანამდეც ვცემდი პატივს, მაგრამ ნუ ძალიან კაი მოდელია. მაგრად ძალიან კაი მოდელია. გამიხარდება თუ მოვახერხებ და მგონია რომ მოვახერხებ, მას არ მაქვს დანა არც ერთი და პირველ რიგში მოკლედ ჰოკი იქნება ჩემს სიაში და აი აგერ მაქვს კიდე ერთი დანა, რომელიც ესე არც არავისი არ არის ჩინური ბრენდი კუნვუ, ადრე ქვია ამ დანას და მე ძალიან მომწონს ბევრ მოდელს გავს, მაგრამ ამ მაღაზია არ ვისაუბრებ. ეხლა რატო მინდა ეს მოდელი რა? ვანაქსი ფოლადი ამ საფასო კატეგორიაში ესეთი ხარისხის დანაზე, არ შემხვედრია რა, ანუ რაღაცა $300 პარკლებში ესეთი ტიტანი ვანაქსი და ესეთი კაი დანა, არ ვიცი რა. ამიტომ ტიმასკუსი კი ბატონო 100 ვოიზე არ ვიცი ძალიან მომწონს ეს დანა რა ანუ თუ არ ჩავთვლით რომ აი რაღაცა ზე ჰაი კლასის დანებს რაღაცა გრიმსმოებს ჰოლტებს და ასე შემდეგ არ ვიცი მე პირადად 1000 რაღაცა ლარი ღირს ეს დანა და მიმაჩნია რომ 1100-მდე რა მეტი არა რა ანუ აი სასწაული ესე იგი ერგონომიკა აქვს ისე გათვლილი რომ ანუ ჭერის ყველა წინა ფორმით ესეთით და ესეთითაც და აი ესეთითაც ძალიან კომფორტულად არის რა ერთადერთი უკანა ხვატი უკანა ჭერა არ აქვს იმიტომ რომ ეს არის საყოფაცხოვრებო დანიშნულებით შექმნილი დანა რა და ძალიან მომწონს ეს დანაც და მოკლედ აი ეს ორი დანა ამ წუთას ჩემ თვალთახედვის არეში ძალიან აქტუალურად და აქტიურად არის რა ამაზე არ მაქვს ეგეთი ემოცია გეტყვი რატო არა მაქვს რაღაცნაირად რუზველტს ვადარებ ხოლმე რა რუზველტს რა და ახლა ის ვიცი რაც არის და იმისაგან ძალიან შორს არის რა და მაგი ცოტათი არის ხოლმე რომ რაღაცა აი ემოციას არ მაძლევს ხო ის ვიცი რაც არის რა მე უბრალოდ ვიცი რომ ახლა რუზველტის ფას პირობითად ახლა ვერ გავწდები ანუ იმ რეალობაში ვტრიალებ რა რეალობაც ეგ არის ალბათ ჩემო ძვირფასო მაყურებელო ძალიან მნიშვნელოვანი მან არაფერი არ არის რაღაცა არც საწყენი ანუ თუ გიყვარს დანა, ხო უნდა ეცადო, რომ ანუ ზოგს ემართება ეგ უკიდურესობას რა, ვალებში რომ ვარდება რა, ანუ ყავს ეგეთი ნაცნობებით, მე არ გირჩევთ არავის, ანუ შეიძინეთ იმდენი და ისე რომ რაღაცა საშვილიშვილო ვალები არ დაგჭირდეთ. ან იშოვეთ იმდენი რომ რუზველტი შეიძინოთ, გუსტავო ჩეკინიც და კრის რივის არა მაგით არ მithქვამს რა უბრალოდ ჩემ შემთხვევაში რატო არის რომ ამ დანაზე მაქვს ეგ მომენტი ძალიან კაი რაღაცაზე მე უბრალოდ ვთვლი რომ ეგ გასათვალისწინებელი ფაქტორია რა შეძენაზე რაც არის კიდე ანუ ეს არის ჰობი არის რა და არის ალბათ ყოველდღიურ ცხოვრებაში მეათე ხარისხოვანი და მეათე ხარისხოვანი რა ანუ სხვა ყველაფერს რო ვთქვათ მოიგვარებ მე შეიძლება ეს ფუფუნების საგან და ეს ჰობი დაიკმაყოფილო რა კი ბატონო და მერტმა ბევრს მოგწეს მაგის საშუალება. მოკლედ, რავი, შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი ასე ვთქვათ პირველი ეპიზოდი ახალ წელს და მე მგონი საკმაოდ ისე ვიკამათეთ. ო. გემრია რა და ავიცი. იაქტიურეთ კომენტარებში მეგობრებო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ზარეზღილაკ გააქტიურეთ და დაპირებისამებრ ანუ ბევრი კომენტარი წავიკითხე ფოლადებზე და მოკლედ სავარაუდოდ ანუ კიდე ერთხელ ვიმეორებ ესეთი ფორმატი იქნება ორი ფოლადი იქნება შედარებული კონკრეტული დანებით მაგალითად კაიზერის 154 CM რუიკის სენდვიჩთან და არაპროფესიონალურ დონეზე მარტივად შევეცდებით განსხვავებები რო აგიხსნათ კიდე ერთხელ ვიტყვი რომ თუ მეტალურგიული სიღრმეები გაინტერესებთ ამისთვის ფანტასტიკური ადამიანია ლარინ ტომასი შევძანდით მის საიტზე წაიკითხეთ და გაიგებთ ყველაფერს. აბა მომავალ ვიდეოებამდე მეგობრებო. მადლობა ყურადღებისთვის.